Тиудоиш Тибет Килшукуани Лондон Шидабрунда да Сартешори Сосасамартлоши Чивилс Кегма, Самсухара Дараджан Сагма Картулма Политикам Спорчи Чиахция. Мемисия Эртертим Скорпливар, Сазуга Дойбам Каргадиц из Лондонис Олимпиадизм, Слело Бисас Чем Савска Дахтенли История. Тунца Исумскав Собарас Трес Картул Спорчи Триалепс Холод Чем и Амбитар Чем и Парглеба. Меяхло Клав Вимко Пеби Лондон Шигав Дивар Юрдил Консултации Эпстава Пиреп Сартешори Сосасамартлос Мимарто. Полом да Вибцолеп Симартлисту из Камова Ашкарави Пимдзиме Реалубас Растрес Картул Спорчи Арсебов Картул საზოგადოებას პროვლაჩევად ყობინე პროცესის მსვლელობის შესახებ ნათქომია პეთქილ შუკვანის განცხადებაში. ძიუდოისტი შუკვანი ლონდონის ოლიმპიადიდან საქართველოში დროზე ადრე დაბრუნდა მან. 2 აგვისტოს ქართული ოცნების ოფისში საგანგებო პრესკონფერენცია გამართა და განაცხადა, რომ ოლიმპიური სოფლიდან საქართველოში დაბრუნება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც საფრთხე იგრძნოდა ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა ქართული დელეგაციის წევრმა გიაუდესიანმა მასთან შეხვედრა გადაწყვიტა. შუკვანის თქმით, პრობლემები მას შემდეგ შეექმნა, რაც ბიძინა ივანიშვილს მხარდაჭერა გამოუცხადა. ძიუდოისტმა ოლიმპიადაზე ასპარეზობაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ მან არაობიექტურ მსაჯობაზე რეაგირებისთვის მიმართა მინისტრ ლადო ვარძელაშვილს, თუმცა მან პასუხი საერთოდ არ გასცა.